მოგესალმებით, ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ლენორმანის ორაკული. ასეთ თემაზე. როცა პარტნიორი დაოჯახების თემას გაურბის. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანის ორაკულს თქვენთვის. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო მათთვის არის, ვინც ახლა მიყურებთ. ვიდეო აქტუალური იქნება, როგორც ახლა, ისე ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ სათაურით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ტაროს გაშლები. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. როცა პარტნიორი დაოჯახების თემას გაურბის. რა ხდება ამ დროს თქვენს ურთიერთობაში? საინტერესოა, ხო? რაც თქვენ არ იცით და რაც უნდა იცოდეთ. როგორ ხედავს მიზეზებს ორაკული? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მიზეზებს ორაკული. რა ხდება თქვენი პარტნიორის ტვინში, მის გულში, მის სულში, ხო? თქვენს მიმართ, რას ფიქრობს, მის ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ და ასე შემდეგ. ნახოთ აბა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. როგორ ხედავს, ნახოთ აბა, ნახოთ. ყველაფერი მიდის, თქვენი ურთიერთობა მიდის, რო ვიტყვენ, დასასრულისკენ. თქვენი გზები შეიძლება გაიყოს. მოდით აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ, აბა როგორია? თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. თქვენ იცით რა არის, თქვენ ამჩნევთ ამ ყველაფერს, მის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ, მაგრამ მაინც გაქვთ იმედი, თუმცა ნუ ფაქტის წინაშე მაინც დადგებით, რა თქმა უნდა. მესამე, აი ნახეთ ფაქტის წინაშე. აი. მოდით აბა, ხელის შემშლელი ფაქტორები. როგორ ხედავს ორაკული ხელის შემშლელ ფაქტორებს თქვენს ურთიერთობას? რა უშლის ხელს? აი რა არის, ვინ არიან თუ რა არის აი ეს ფაქტორები? რა უშლის ხელს აბა თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. სხვა ქალბატონი თქვენს ურთიერთობას უშლის. სხვა ქალბატონი ხელს, სავარაუდოდ თქვენი პარტნიორი სხვა ქალბატონისკენ გადაიხარა. და სწორედ აქედან მოდის აი ეს თქვენი ურთიერთობის გახლეჩა და დასასრულისკენ წასვლა. შემდეგ მეხუთე. არა, ეს არის ხელის შემშლელი ფაქტორი. და მეოთხე, პარტნიორის ინტერესები ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, პარტნიორის ინტერესი ამ ურთიერთობაში რა იყო? აბა ვნახოთ, რა იყო პარტნიორის ინტერესი ამ ურთიერთობაში და რა ვერ მიიღო. აბა ვნახოთ, რა იყო. ოხ, ეს მელაკუდა პარტნიორი. ფაქტიურად მიატოვა ეს გრძნობები, ყველაფერი რაღაც თავისი ამბიციების და თავისი ინტერესების გამო. და ნახოთ ახლა პარტნიორის ფიქრები ამ ურთიერთობაში გასვლა დარჩენასთან დაკავშირებით. თუმცა ეს ამოვიდა უკვე ზევით, რომ ყველაფერი დასასრულისკენ მიდის. აბა ნახოთ პარტნიორის ფიქრები ამ ურთიერთობაში გასვლა დარჩენასთან დაკავშირებით.
აი ჩემო კარგო, თქვენი პარტნიორი ამოვიდა და ამთავრებს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას ამთავრებს, ჩემო კარგო. ისე რომ თქვენ გული არ დაგწყდეთ, ჩემო კარგო, არ დაგწყდეთ გული, ვინაიდან სხვა ქალბატონი გამოჩნდა აქ. და მოდით აბა აქვე შევეკითხოთ ჩვენ. თქვენ ცხოვრებაში, კი ბატონო, იმის ცხოვრებაში გამოჩნდა სხვა ქალბატონი, მაგრამ თქვენ ხომ გინდათ? გვერდში მეგობარი მამაკაცი ხომ გინდათ? აბა ეხლა დავუსვათ ასეთი შეკითხვა. სხვა ახალი პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ორაკული? აბა ვნახოთ. სხვა ახალი მეგობარი, ახალი პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ორაკული? როგორ ხედავს ამას ორაკული? ვნახოთ. სხვა ახალი პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ორაკული? ვნახოთ აბა. აი ნახეთ. აი ამიტომ არის რა, ამიტომ არის რომ, ესე იგი, როცა ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გადის, ხო, არ უნდა გაეკიდოთ. ესე იგი, ეს არ არის თქვენი, ეს უნდა შეიგნოთ, ეს არ არის თქვენი და იმიტომ გადის. სამყარომ ესე მოინდომა, ესე მოინდომა, რომ თქვენ აი ამ პიროვნებით, აი ამ ტკივილით, რაც იმ პიროვნება მოგაყენათ, ხო, ემოციური სულიერი ტკივილი, ხო, ეს უნდა თქვენ გაგევლოთ ეს პერიოდი და თქვენ ეს გაიარეთ. მაგრამ სამაგიეროდ სამყარო გიმზადებთ ძალიან დიდ საჩუქარს, ძალიან დიდ საჩუქარს. აი ნახეთ. აი თქვენს თვალწინ ამოვიღე, ხო, თქვენს თვალწინ, აი სიძლიერე, მამაკაცი, მეგობარი, სიძლიერე, ავტორიტეტი, ბედნიერება, მიზნის მიღწევა თქვენს პირად ცხოვრებაში. ნახეთ, ეს სამი ულამაზესი არკანი ამოვიდა. ახლო მომავალში ჯერ გაუშვით ეს პიროვნება, რომელიც ძალიან მზაკვრულად იყო თქვენ ცხოვრებაში და შეიძლება ეხლაც არის. ეს გაუშვით ეს პიროვნება, ვინც მიყურებს ეხლა, ვინც უყურებს ამ ვიდეოს, ხო, დიდი ალბათობით მისთვის არის ეს და მასზე უნდა რეზონირდეს ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ლატარის პრინციპით ეს თქვენ შეგხვდათ ეს ვიდეო და თქვენ უყურებთ ამას. აი ეს არის თქვენთვის ეს ინფორმაცია, თქვენ გელით, აი ძალიან მშვიდობიანი მომავალი პირად ცხოვრებაში, ძალიან ერთგული მამაკაცი, რომელიც იქნება თქვენთვის საყრდენი, როგორც სულიერი, ასე ფიზიკურად. შეგიძლიათ გაანდოთ მას თქვენი ფიქრები, აი რა ვიცი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს, აი ესეთი ორაკულის გაშლა ასეთ თემაზე. როცა პარტნიორი დაოჯახების თემას გაურბის, როგორ ხედავს მიზეზებს ორაკული? ჩვენ დავსვით ასეთი შეკითხვები. თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? მეორე, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ? მესამე, ხელისშემშლელი ფაქტორები? მეოთხე, პარტნიორის ინტერესი ამ ურთიერთობაში? მეხუთე, პარტნიორის ფიქრები ამ ურთიერთობაში გასვლა დარჩენასთან დაკავშირებით? და ბოლო შეკითხვა იყო სხვა ახალი პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, როგორ ხედავს ამას ორაკული? და ორაკულმა დაინახა აი ესეთი მშვენიერი თქვენთვის მისაღები, მაქსიმალურად მისაღები პარტნიორი. მე ძალიან მიხარია ასეთი ინფორმაცია, კმაყოფილი ვარ დღევანდელი ორაკულის აი ესეთი პროგნოზით და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, გასთავარია და დაოჯახება ამ პიროვნებასთან, რომ თქვენ აღარ ინერვიულოთ. დაოჯახება დაოჯახდით აი ამ შესანიშნავ ადამიანთან და დაე მანაც
მოისურვოს თქვენთან დაოჯახება. დღეს ძალიან გავრცელებულია, რომ ქალბატონი მოწადინებულია დაოჯახებისკენ, მაგრამ მამაკაცს არ უნდა ის ოჯახის პასუხისმგებლობის აღება. ამდენადაც მაპატიონ მამაკაცებმა, მაგრამ დღეს მამაკაცებს რაღაც ძალიან გაზარმაცებულები არიან მამაკაცები და ცოტა ეშინიათ ოჯახის პასუხისმგებლობის აღების, ძალიან ეშინიათ. აი ეს ტენდენცია ცოტა ძალიან გავრცელებულია. მოკლედ ეს თემა ძალიან შორს წაგუყვანს. გამოხატეთ მადლიერება მიღებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით. ეს თქვენთვისაც კარგი იქნება, ტაროსთვისაც კარგია, ტაროს არხისთვისაც და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ უფრო და უფრო საინტერესო თემებზე გავშალო ტარო და მოგაწოდოთ ინფორმაციები. გამოიწერეთ ტაროს არხი და აქვე შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მომწერეთ ვაიბერში, ვოტსაპში, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. ასე დამგვარად გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.